ესეც რალამაზი შენობა რა ოლი როგორ უხდება გარემოს ხო თან ნახე მათ მთის ძირია ზემოდან ტყიდან ჩამონადარი ჰაერის მასაქმნის კიდევ უფრო განსაკუთრებულ მიკროკლიმატს მაგ ადგილას და მანდრა ხდება ეგ მინი ლაუნჯია ადამიანებს შეუძლიათ იქირაონ ერთი ან რამდენიმე დღით სამუშაო სივრცედაც კარგია პატარა წვეულების მოსაწყობადაც და ისე დასასვენებლადაც აუ რა მაგარია აი მე როცა გადავწყვე დავიწყო მემუარების წერა აუცილებლად მან მინი ლაუნჯში ვიმუშავებ რა კარგია და ჩემზე რა წერ შენს მემუარებში ო ნუ მეკითხები მე სიურპრიზი აღარ გამოვა საყვარელი ხარ ბი შენ უფრო არა შენ